1 ივლისიდან ბათუმის საბავშვო ბაღებში პრიორიტეტების მიხედვით რეგისტრაცია იწყება. პირველ ეტაპზე ომში დაღუპული გმირების, მრავალშვილიანი ოჯახების და მარტოხელა დედების შვილები ჩაირიცხებიან. პირველი ეტაპის რეგისტრაცია პირველიდან 10 ივლისის ჩათვლით იწარმოებს. 15 ივლისიდან კი რიგში მყოფი აღსაზრდელები ჩაირიცხებიან. როგორც ბათუმის ბაღების გაერთიანებაში განმარტავენ, წელს საბავშვო ბაღებს სასკოლო ასაკის 2590 აღსაზრდელი დატოვებს. შესაბამისად, ამდენივე ბავშვი შეძლებს ბაღში ჩარიცხვას. ნატალია ზაქარიაშვილის თქმით, რეგისტრაცია მთელი წლის განმავლობაში იწარმოებს და 1500 აღსაზრდელი უკვე ელოდება საკუთარ რიგს. პირველი ივლისიდან პრიორიტეტებში შემავალი კატეგორიები ჩაირიცხებიან. ესენი არიან სოციალურად დაუცველები 100,000 ქულის გამოთ, მარტოხელა დედები, ომში დაღუპული ოჯახიშვილები, მრავალშვილიანები 4 და 4-ზე ზემოთ 18 წლამდე ასაკის და ყოველი მომდევნო დედმამიშვილი, რომელსაც ახალი სასწავლო წლისათვის შემდეგი შვილი დადის ბათუმის საბავშვო ბაღებში. ხოლო 15 ივლისიდან რიგითობით ყოველი აღსაზრდელი რიგის მიხედვით ჩაირიცხება.